მოდი უტილობების ამოხსნაზეც ცოტა გავივარჯიშოთ, რამდენიმე მაგალითი გავაკეთოთ უბრალოდ. დავიწყებ ასეთით, მაქვს მოდი მინუს -3 დავიწყებ, არ ვიცი, ამიტომ 4 იყოს ეს. 4x დამატებული 3 ნაკლები იყოს, მოდი მინუს -1. ახლა რა უნდა ვქნა აქ? მინდა რომ გავიგო x-ი რა არის, ხო? ანუ x-ის x-ი რა სიმრავლეს ეკუთვნის, ასე ვთქვათ, რა ინტერვალს. ამიტომ დავუმატებ ორივე მხარეს -3-ს, ან გამოვაკლებ 3-ს, ერთი და იგივეა. შედეგად რა დამრჩება? აქეთ მხარეს დამრჩება უბრალოდ 4x-ი, ხო? 4x-ი მხოლოდ და მეორე მხარეს დამრჩება -4. ესე იგი, გამოდის რომ 4x-ი ნაკლები არის -4-ზე. და ორივე მხარეს შემიძლია ახლა გავყო 4-ზე. ეს გავყო 4-ზე და ესეც გავყო 4-ზე. მაშინ გამომივიდა რომ x-ი ნაკლები არის -1-ზე. ესე იგი, მივიღე რომ x-ი ნაკლებია -1-ზე, რაც იმას ნიშნავს, რომ სიმრავლე, რომელსაც x-ი ეკუთვნის, არის მინუს უსასრულობიდან დაწყებული და დამთავრებული -1-ით. Ну, он цхадия ორივე ფრჩხილი იქნება არა კვადრატული ფრჩხილი, იმიტომ რომ უსასრულობის ჩათვლით არ არსებობს ეგეთი ცნება და -1-ის ჩათვლით არ არის, იმიტომ რომ მკაცრი ნაკლებობა გვაქვს. კარგი, მოდი კიდევ გავაკეთოთ მაგალითი. თქვათ გვაქვს 5x მეტია 8x + 27. Ну, მოდი აქ x-ები გადავყაროთ მარცხნივ, ამიტომ ორივე მხარეს გამოვაკლებ მე 8x, კერძოდ დავუმატებ -8x ან გამოვაკლებ x 8x. ანუ არ არის სწორი რომ თქვა გამოვაკლებ -8x, იმიტომ რომ ეგ 8x-ის დამატება გამოდის. მე მეშლება ხოლმე ლაპარაკის ასე. გამოვაკლებ 8x. აქეთაც გამოვაკლოთ 8x ორივე მხარეს. აქ დამრჩება -3x მეტია, აქეთ 8x-ები გაქრა 27. აი ესე. ახლა იმისთვის რომ x-ი დამრჩეს აქეთ -3-ზე უნდა გავყო. არასდროს არ უნდა დაგვაიწყდეს რომ როცა უარყოფით რიცხვზე ვყოფთ, ან ამრავლებთ უტოლობას ორივე მხარეს, ხო? უნდა შეიცვალოს ნიშანი. ნიშანი რა, ანუ აი ეს მეტობა ნაკლებობის ნიშანი უნდა შებრუნდეს. საპირისპირო უნდა დავწეროთ. ამიტომ მე რომ აქ გავყოფ ახლა -3-ზე ამ გამოსახულებას და დამრჩება x-ი და აქეთ დამრჩება 27 გაყოფილი -3-ზე. მეტობის ნაცვლად უკვე მექნება ნაკლებობა. აი არის მნიშვნელოვანი, არ უნდა დაგვაიწყდეს. და 27 3-ზე იყოფა, ეს არის 9, ამიტომ x-ი ნაკლები გამოდის -9-ზე, იმიტომ რომ 27 გაყოფილი -3-ზე გვაქვს ამჯერად. ესე იგი, ამ უნახსნთა სიმრავლე ამ შემთხვევაში იქნება რა? იქნება მინუს უსასრულობა, რაც უდი უსასრულობა ის არის. მინუს უსასრულობიდან -9-მდე. და ღერძზეც რომ ავაგო, უცებ რომ გავაკეთო რიცხვითი ღერძი აქ. ცოტა გზელი შეიძლება. ესე იყოს. ო. ესე. თქვათ, აი აქ კონდეს მოდი -8, აქ იყოს -9 და ასე შემდეგ ნიშნობა არ აქვს. მეუბნებიან რომ -9 არ შედის, ამიტომ აი წრეს გავაკეთებ და ნებისმიერი დანარჩენი რაც მარცხნივ არის -9 გვაწყობს. ამიტომ გამოდის რომ აი ასე შემიძლია შევღებო რიცხვითი ღერძი და აქ იქნება მთელი ის x-ები რაც აწყობს აი ამ უტოლობას, რაც აქ მაყოფილებს ამ უტოლობას. მოდი ერთი მაგალითი გავაკეთოთ, ცოტა უფრო ისეთი რთული და დატვირთული. თქვათ 8x -5 4x-ი გამრავლებ, არა, მოდი 4x + 1 იყოს აქ, 4x + 1-ზე. ესე იგი, 8x -5 4x + 1 მეტიან ტოლი იყოს -1 დამატებული 2 4x -3-ზე. აი ესეთი გამოსახულება გქონდეს. ახლა ერთი შეხედვით საშიში კი არის და რა ამოხსნით ამას, მაგრამ სინამდვილეში უბრალოდ უნდა გავამარტივოთ რაღაცები, გავხსნათ ფრჩხილები, გავამრავლოთ, შევკრიბოთ ესა ისა და გამარტივდება. ახლა ვნახავთ. ესე იგი, 8x გამოწეროთ ჯერ ჩვეულებრივად. შემდეგ მოდი ახლა 5-ზე გავამრავლოთ ორივე წევრი, გვექნება -5 4 არის 20, ამიტომ -20x და -5 1 ანუ 5 და ეს მეტიან ტოლია -1 + ახლა ეს ორიანი გამომრავლოთ ორივე წევრზე. 2 ჯერ 4 არის 8, ამიტომ ეს იქნება 8x და 2 ჯერ -3 არის -6. კარგი. ესე იგი, რაღაც დონეზე გამარტივდა. ახლა დაუკვირდეთ რომ ერთნაირი წევრები გვაქვს და მოდი მაგათაც მივხედოთ. ჯერ ცალ-ცალკე მხარეს. აქეთ მაქვს 8x და -20x, რაც შედეგად მომცემს -12x და -5 იგივენაირად იქნება. მეტიან ტოლია ეს -1 და -6 არის -7 ერთად, ამიტომ -7 + 8x-ზე. კარგი ბატონო. ახლა მოდი ავდგები და ორივე მხარეს მოდი გამოვაკლებ 8x. ესე იგი, ორივე მხარეს თუ გამოვაკელი 8x, აქეთ -. კერა და ისევ შემეშალა. ორივე მხარეს დავუმატებ -8x ან ორივე მხარეს გამოვაკლებ, ახო არა, სწორად მიქოს. ორივე მხარეს გამოვაკლებ 8x. ესე იგი, ვაკლებთ ორივე მხარეს 8x. კი ბატონო. აქეთ მექნება -20x, ხალხი ხოლმე. აქეთ მექნება -20x, -5. მეტიან ტოლია -7-ზე. Ну, ეს გავათილდა პირდაპირ, ამიტომ აღარ გვაინტერესებს. ახლა ბარემ ერთი ნაბიჯი პრინციპში არა,
ერთი ორი ნაბიჯი დაგვრჩა, დავუმატოთ ორი მხარეს 5. მაშინ დაგვრჩება რომ მინუს 20x მეტი ანტოლია მინუს 2. ახლა რადგან x მინდა რომ განვაცალკებო, ანუ ცალკე მინდა რომ მეწეროს. ამიტომ მინუს 20-ზე უნდა გავყო ორი მხარე, ისევ გამახსენდება ის ამბავი რომ უნდა შევაბრუნო ეს ნიშანი. შედეგად აქეთ მექნება x, აქეთ მექნება მინუს 2 გაყოფილი მინუს 20-ზე და შუაში მექნება ნაკლები ანტოლია და არა მეტი ანტოლია. ანუ გამოდის რომ x ნაკლები ანტოლია, მინუს და მინუსი გაპლიუსდება, ამიტომ 2-ზე რაც არის იგივეაც 1/1. ესე იგი გამოდის რომ x არის ნაკლები ანტოლი 1/1-ზე, რაც ნიშნავს რომ x შედის ასეთ ინტერვალში. მინუს უსასრულობიდან 1/1-ის ჩათვლით. ჩათვლით იმიტომ რომ ნაკლებია ანტოლია. და რიცხვით ღერძზე რომ ავიღო ეს, ეს იქნება ასეთი რაღაც. ვთქვათ, აქ თუ მაქვს 0, აი ეს თუ არის 1, აქ მექნება დაახლოებით ალბათ 1/1 და მაშინ გამოდის რომ აი ეს 1/1 და ყველაფერი 1/1-ის მარცხნივ იქნება ამონახსნთა სიმრავლეში აი ამ უტოლობის.